მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, კვლავ ავადარი ჩვენი ძმაკაცი, მაგრამ მალე გამოჯამბურდება და მოვა. ჩვენი ძმაკაცი, რა თქმა უნდა, გურამია. კარგი, დავიწყოთ ჩვენი არაძმაკაცებით კი არა, ცუდი ხალხით, ეს არის რომელი ერთით? ქალი არის მოხუცი, მაგრამ ბოროტი ბაბოიაგი. აი ნახოთ რა თქვა ბოროტმა ბაბოიაგმა. მე მისი ქართული არ მესმის და ძალიან გთხოვ, შენ როგორ გაიგე? ხო, შენ ხო იცნობ მას ჩემზე მეტად და სახლიც ახარ მასთან ნამყოფი და ვახშმებზე და ასე შემდეგ. შენ მე არც ეს არ მევასებოდა და შენ ხარ ნამყოფი და გურამიც და მოდი აბა გავუშვებ. და კიდევ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ 29-ზე ძალიან ბევრი რამე ისმის, ხან იქით, ხან აქეთ, ვიღაცეებს გონიათ, რომ შემაშინებენ, დამაშინებენ, რაღაცა მუქარით მელაპარაკებიან და მე მგონი მაინც ვერ მიცნობენ, ან ეს არის მცდელობა, რომ ამაგდონ და მე ვთქვა, რომ აბა რა. მეორე მხრივ და მე ძალიან მადლობელი ვარ მესმის ასევე საზოგადოებიდან და ბევრი სხვადასხვა ჯგუფებიდან, რომ აბა რა დავიცავთ პრეზიდენტს, მაგრამ დასაცავიც არა ვარ, არც მეშინია და ვნახოთ სად ვიქნები, როგორ ვიქნები 29-ის მერე, მაგრამ ვიქნები ის რაც ვარ. პრეზიდენტი თავისი სიმბოლიკით, თავისი დატვირთვით, თავისი დამოუკიდებლობით ატრიბუტიკით. და იქნება ეს პრეზიდენტი თქვენი ყველასი მსახური. კაი. რანაირად? ამას ეს ერთადერთი კითხვა, რანაირად? რანაირად, გავიგე, რას ამბობს, რომ კუდით მოგვიწევს ბულდოზერს მოვიყვანთ და კუდში ჩავაბავთ ბაწარეს და გამოვათრევთ, თუ გამოვა ერთი დღით ადრე და გადაიხვეწება. აი რა მოხდება? აი ვერ გავიგე, ეგ მე ერთი რამე მაინტერესებს, კაცო. მერე რა იქნება გიჟი თავისუფალია, კაცო. არის ზოგი ნაპოლეონთან ერთად დაჯდება ძმაო, მართლა იმასთან ერთად სტალინთან ერთად დაჯდება, ჰიტლერთან ერთად. ეგ არის მაგისი ოთახები ჯერ კიდე, რომ ბაზარი არ იქ თავისი ნებით გამოვა თუ ბულდოზერით გამოვა. რეალურად ჩვენ შეგვიძლია რაღაც ორი მიმართულებით ვიმსჯელოთ, ერთი რომ შეიძლება გამოვიდეს უშუალოდ შენობიდან, მაგრამ ისევ რიტორიკა მან გააგრძელოს და მედიასთან ურთიერთობა თუ რა საგანაუწყებებთან ურთიერთობა, როგორც მიმდინარე პრეზიდენტმა. თავისი ატრიბუტიკა, ანუ კრესლოს წამოიღებს და დროშას. უყურე, ეგ უკვე ართულებს საკითხს და უფრო მეტად გადაყავს, უფრო მეტად საჭიროს კულტურული კოდებით გაშიფრვას. ფსიქიატრიულში გადაყავს. რას ნიშნავს, რომ მე მთელი ჩემი სიმბოლიკით ვაგრძელებ რომ ვიყო ხო აქ რაღაც დროშა შტანდარტი. ხო და ნუ ეხლა პრეზიდენტის დროშა არ არსებობს ეგეთი რაღაც და შტანდარტი რა ვიცი, პრეზიდენტის სავარძელი რაც დგას ორბელიანებში მაგის წაღებას აპირებს? ალბათ. თუ ეს იმას გულისხმობს რომ ანუ სიმბოლიკა, ანუ შესაბამისად პრეზიდენტის სასახლე კვლავ დარჩება მის მიერ ოკუპირებად სივრცე. აი ეგ არის. ეგ მაინტერესებს ხახო, მოდი რამე მარტივად გეტყვი. მე 29-ში წინა საახალწლო ხო იყო? კაჩ პოპკორნი ყველა პონტში მოსამარაგებელი არის. იოლკები ხო და იყო ჩემ ბავშვობაში იყო იოლკები. დავდიოდი და პრიანიკს მაძლევდნენ, მანდარინს, შენ არ მოესწარი ამას კომუნისტების დროს და იყო ესეთი სანახაობები. ეხა მთელმა რიგმა გენიალურმა არტისტებმა, სტეფანემ, ლელა წურწუმიამ და ასე შემდეგ, ეგენი ვაფშე არ იყო გამოსაყვანი ხალხი და არ იყო დასაძახებელი. დასაძახებელი და თავზე ხელი არ უნდა გადავეგვესვა მათთვის. ეგ მე დიდი ხანია ვიცოდი, მაგრამ კაი ჯანდაბა შეგვეშალა. მაგრამ თვითონ თქვეს რომ არ მინდაო, გრინჩები ვართო და დღესასწაულს არ მოგიწყობთო და მე ხო მინდა დღესასწაული კაცო. სტյოპას ვერ მოусმენ, რაღაცა დღესასწაული მინდა და ლელა წურწუმიას ფანი ვარ. სტյოპამ დაჟე ისო კაცო, მე პოლარიზაცია ძალიან მომწონსო, უკვე ნათესავებიან, მეგობრებიანო, ყველაო გავცხრილეო, კარგადო რაო, ვიც. ხო და აგერ ძმაო, მშვენიერია, გაცხრილა და გამოცხრილა სტეფანემ. ხო და მინდა შოუ. ხო მაქვს შოუ აშკარად იქნება? არ ვიცი. დარჩება ეს შიგნით და ძალით გამოსაყვანი იქნება თუ არა შოუ ყველა პონტში იქნება, იმიტომ რომ ეს გააკეთებს მაშინ თავის ანკლავ მიმართვას, თუნდაც საახალწლოს, რომელსაც გაუშვებს TV პირველი და არა, ეგ კიდე ვერ გაიგე. მაგრამ არა ბიჭო, უყურე, სხვა მოვა თუ არა დასუფთავების სამსახური ან პოლიციელი ქალბატონი. მაგაზე ეგეთი კუდზე ჩაუბავენ თუ არა ბაწარს და კუდით აი ესე პირდაპირ როგორც ხდება ხოლმე გამოაძრობენ. ვერ ვიტყვით. ერთპიროვნულად ვერ არა იმიტომ რომ სალომეს სინტაქსი არის არეული როგორც ყოველთვის. არამედ იმიტომ რომ თვითონაც არ იცი აშკარად. მაგრამ იქიდან გამომდინარე ბოლო პერიოდში ამან რეებიც იკადრა, მე მქონდა თავიდან ეგ პოზიცია რომ სალომე იქიდან გამომდინარე რომ ძალიან აროგანტული ქალბატონი არის, არ აკადრებდა თავის თავს, რომ ის კადრები არსებულიყო, სადაც ის ძალით გამოყავთ. ორბელიანის სასახლიდან. კუდით, ძალით არა, კუდით. მე მინდა ვთქვათ კუდით. მაგრამ ამ ბოლო პერიოდში რეებიც აკეთა, თუნდაც გუშინ იყო ხო ის სცენაზე რო ახტა და დაცვას რო არსებული დაცვა გააწევინა და ნუ სრული სიგიჟე. ანუ უკვე ყველაფრის კადრების მდგომარეობაში არის გადასული, შესაბამისად მე მართლა არ გამიკვირდება ტომი ჯერში რო ის ტომი იმაზე კარებზე არის ხოლმე მიწეპებული რო არ გაიყვანო რო თახიდან ეგრე თუ გაგვეჩითა. დღეს შედგა ბიზნესმენების შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან ნოშიკო ნამორაძემ ჩვენმა მეგობარმა როგორც ყოველთვის ჯიგრულად ილაპარაკა, არ მინდა ეხლა გაშვება მისი სიტყვების, თუმცაღა ბევრმა გაუშვა ჩვენმა ტელევიზიამაც ბევრჯერ და ასე შემდეგ. ძალიან მისაბაძი იყო მისი მხრიდან ეგ გამოსვლა და ნათქვამი სიტყვები. მოკლედ და კონკრეტული და ძალიან მკაფიო ასე ვთქვათ. მაგრამ ბიზნესზე გამახსენდა ეხლა რა. აი კიდევ ერთხელ ვამბობ, არის მთელი რიგი ბიზნესებისა, რომლებიც კი არ გაიფიცა, მაგრამ რაღაცნაირად ევროპული გზა უნდათ და მხარს უჭერენ მომიტინგეებს და მხარს უჭერენ მომიტინგეებიც არ არიან გადატრიალების მომხრეებს, იმიტომ რომ ეს რა არის ვადამდელი არჩევნები, რომელიც კონსტიტუციით არ არის გათვალისწინებული, ხო? ეს არის პირდაპირი მოთხოვნა, რომ შენ წადი და მე მოვალ. ოღონდ ეს მე მეორე მომსვლელი ვინ არის, არ ვიცი. და მათ შორის აი ამ ადამიანების მხარდამჭერი ფულადი შემწეობითაც უჭერს მხარს, არის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბანკი, სისტემის შემქმნელი ბანკი, საქართველოს ბანკი. აგერ ბატონო, გავუშვით ეხლა ეს. გავუშვით? გავუშვით რა, აჰა. ეს არის ძმაო ბელარუსის ნაროდნი ბანკი, სახალხო ბანკი, დიდი ბანკი ეს სხვათა შორის. ბელორუსიაში არის ეს ბანკი, საქართველოს ბანკის კუთვნილებაა, ბაჭკასთან ერთად, დიდი განსხვავებაა ბაჭკასა და დამაბრუნეთ, აღარ არის საჭირო ამდენი ამის ყურება. დიდი განსხვავება ბაჭკასა და პუტინს შორის, რა თქმა უნდა, არ არის. ბირთვული იარაღი განათავსებინა ბაჭკამ პუტინს იქ, არეშნიკი განათავსებინა, იქიდან ესროდნენ რაკეტებს ბეტკულ უკრაინას. უკრაინა იძულებულია უკრაინა ბელორუსის საზღვარზე ჰყავდეს ჯარი, რომ იქიდან არ დაარტყას კიდევ ერთხელ რუსულმა დივიზიებმა. მოკლედ და როგორი დემოკრატია აქვს დემოკრატების აზრით და ევროპის აზრით და სანქციების. ხო და აი ლიბერალებისთვის, ვისაც ახლა მხარი დაუჭირა ღიად ფინანსურად საქართველოს ბანკმა, არის წითელი ხაზი ბელარუსი. ხო, ბელარუსი. აი ხა მე მაქვს კითხვა მენეჯმენტთან, სახალხო ბანკის მენეჯმენტთან, ხო? სახალხო ბანკის მენეჯმენტს მაქვს მინდა შევეკითხო, რომ business as usual მოსულა? თუ მოსულა, პრობლემა არ არის, მაყუსს ვაკეთებთ, პრობლემა არ არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველგან უნდა ქონდეთ ეს, ვთქვათ, ფილიალები, მაგრამ ერთი წუთი, რა, თქვენ ახ კუდი ყავარზე ქონდეთ გადებული და ეგრე არ გამოდის რა. ამოირჩიეთ დიქტატორთან ერთად. თქვენ ხო დიქტატორს უწოდებთ, მაყუდს აკეთებთ, გააკეთეთ. აქეთ ეხლა ნუ გიტრიალდებით და ნუ აფინანსებთ ვითომ რევოლუციას. ასევე მეორეს ვიტყვი თუ შეიძლება რა. აი ბანკის დაფინანსებაზე ის უნდა ახსენო. ნუ ეგ ეხლა როგორი დაფინანსება, ეგ ვიცით რა, თავისივე კომპანიები თავისივე კომპანიებს აძლევენ ამ დაფინანსებას და აგრეთვე ეხლა ყველა ბანკს, ამ დიდ ბანკს აქვს ვალდებულება იმისა, რომ რაღაც კულტურულ აქტივობაში ფული გადაიხადოს და წლის ბოლოს ეხლა რაღაც მორჩენილი აქვთ და ჩაყრიან ბარემ ამაში და მარკეტინგსაც გაიკეთებენ მაგით. კიდევ თბილ ღვინოს ვიღაცა მარგველაშვილი ვდახე ხო? თბილ ღვინო, აი ესეთი კომპანია გამოვიდა და ვადამდელი არჩევნებიო შეხვედრიდან პრემიერთან შეხვედრის მერე გამოვიდა თბილ ღვინოს ტიპი. თბილ ღვინო, აი ხო გყავთ ევროპელი მარკეტინგის მენეჯერები. რუსეთში რამდენს ყიდით ხალხო? რა მოცულობაა თქვენი პროდუქტის, რამდენი პროცენტია რუსეთში, რამდენი გაგაქვთ? ხო არ შეიძლება თავზე დაგვაკუკოთ მართლა რა? თქვენ ეხლა გასაგებია რომ ბიზნესი ხართ და ასეთა ისე რა გითმენთ. იმიტომ რომ სწორია, თქვენ ქმნით სამუშაო ადგილას და დოლარს, მაგრამ ძალიანაც ნუ გადაიკუკავთ რა რაღაცეებს. თქვენ აგერ ივაჭროთ აგერ ჩვენს მტერთან, ოკუპანტთან და მერე აქ მიკითხოთ მორალი, რომ აი თურმე ევროპულად არ ჩატარდა არჩევნები, ეგრე არ არის ძმაო. და კოკა-კოლა? კოკა-კოლას მე მგონი ცოტა ხიტრად აქვს საქმე, იმიტომ რომ კოკა-კოლა არ იტყვის, რომ მე ვყიდიო, ვიღაცა ეყოლება, რომელიც აქ აწარმოებს ყიდვა-გაყიდვის ოპერაციებს და იქ ჩააქს და ჩემი არ არის გაიტანესო იტყვის და იქ, მაგრამ ხო ხვდებია რა. შეუძლია მერე აკრძალოს მსგავსი გატანა. ნუ ეხა ფულიც წყვილი რამეა რა. ბევრ ბიზნესზე შეიძლება. ეხა აი სულ მინდა რომ ესე იგი დავჯდე და მოვიძიო ეხა ბიზნესების იმ ლისტში. ხო არის რაღაც ლისტი, რომელ პროტესტი გამოუცხადეს და ვადამდელი არჩევნებიდან რუსეთთან და უკრაინასთან რამდენი ვაჭრობს რა. აი ეგ მაინტერესებს კიდევ რომ მოვძებნო. მსხვილი ბიზნესი რუსეთთან ალბათ ყველა ივაჭრებს. რა თქმა უნდა, უარი თქვით ძმაო, უარი თქვით რუსეთთან ურთიერთობაზე, რუსეთისგან და უკრაინა რა იყო და ბელორუსისგან ფულს ნუ იღებთ, ნუ ხეირობთ და დაგიჯერებთ, რომ ჯიგრები ხართ, მაგრამ ეგრე კიდევ ერთხელ ვამბობ, არ მოსულა, არ შეიძლება ეგეთი რაღაცების გაკეთება. ამაზე პასუხიც არ არის და არც გამცემენ ესენი. გაუშვათ აი ამ ბიზნესმენების სანამ ინახე, ვისი იმედიც აქვთ, მებრძოლი ჭრელ კაბაში. ვინ? გავუშვით. გასაგებია. ეს ხორუმამდე იყო. ეს ხორუმზე ცალკე ვიტყვი. ეხა გეტყვი. ეს არის სუფიების ცეკვა, დერვიშების ცეკვა. ეს არის ძალიან სექტა, სუფიების სექტა, ძალიან მისტიური და მთელი მუღამი რა არის, იცი რომ ეს თეთრებში ჩაცმული ეს სუფიები და თურქეთში ვინც არის ნამყოფი მათ წარმოდგენაზე ნახავდა და ძალიან ლამაზია. ძალიან დიდი ხანი ერთი საათიც კი შეიძლება ტრიალებდნენ ასე რომ ორიენტაცია თავრო არ დაეყო. ძალიან ლამაზია რა. ხო, აგერ ეს დერვიში. აი ამ დერვიშმა სულ რაღაც რამოდენიმე წამი იტრიალა და დაერხა და აი ესე მიიყვანთ საქმეს ბოლომდე. ნუ გასაგებია რომ გიჟებისგან თავს ვერ დაიზღვავთ, მაგრამ ნუ არ ვიცი ახლა მან როგორ არის რა. ხორუმის თემა მივაბათ ბარემ. ხორუმის თემა მივაბათ, მაგრამ ხორუმის თემა იყო როგორი რაღაც, იცი გახსოვს 2021-ის ან ადგილობრივი არჩევნების ამბავი იყო, ან 20-ის საპარლამენტო. მელიას გუნდმა რო გადაწყვიტა, რომ რეიტინგის მომატების მიზნით მოდიო ქართული სიმღერების ვიდეოები ჩავწეროთო, გახსოვს ეგ? კი ბატონო. და ნუ საშინლად ყროყინებდნენ ისინი, დებდნენ იმით, რომ აი ეროვნულები ვართო ჩვენცო რა, არ ვართო უსამშრობლოებიო. ბიჭო, დაახლოებით ეგეთი ის იყო, იმიტომ რომ ხორუმს ხო იცი ხა როგორი დატვირთვა აქვს რა დიდი, ისეთი ეროვნული იდენტობის ნაწილი რა, ბოლო მინიმუმ ბოლო რამდენიმე საუკუნის და ამ ეროვნულ იდენტობაში ძალიან გამოკვეთილადაა სიმბოლიზმი. ხორუმს ცეკვავდე ბიჭო ევროკავშირის დროშით. ქალები. არის ცალკე ტრაგედია. ქალები! და ხო, ნუ ქალები რო ცეკვავდნენ. არ შეიძლება. საბრძოლო ცეკვაა, ქალი ხორუმს ხო იცი როგორი ამბავი, ანუ ნაცების და ლიბერალების შემთხვევაში ხო იცი, ანუ ქალი ფარად დგას. კაცი არ იბრძვის. ჯერ ქალებს გვესროლეთ და რა, ხო. ირმა სოხაძის დაუვიწყარი სიმღერა, ჯერ ქალებს გვესროლეთ და ხო და ანუ ჩემთვის იყო ძალიან ისეთი სევდიანი საყურებელი. ნუ მაიმუნობაა რა ეხა ეს ეს ძალიან ლამაზი ცეკვაა. ყალბი პათეტიკაა რა, სად იყო ლამაზი კარგად შეეძლოთ დაედგათ. ესეც არ გავიდნენ პროფესიონალი მოცეკვავეები და იმიტომ. ესეც არ ყოფილა, აი ჩემს ყველაზე ისეთი იყო, რომ აი ეს ფეტიშიზაცია, რომ ევროკავშირის დროშით ხორუმს ცეკვავენ ქალები, ნუ აი ეხა მართლა რა. იოგი გვაქვს, იოგი? იოგის ვიდეო არსებობს, ხალხო? ნუ იგივე წარმატებით ეხა ლეზგინკა რო იცეკვა? არა, სადღაც არის იოგის ვიდეო, ვეძი, ნუ გაგრძელე შენ. ხო და ანუ აი ეგ რეალურად ის იყო, რომ ანუ ამდენი ხანი ეროვნულობა ვერაფრით ვერ გაამტკიცეს. და აი მოდი იქნებ ამით იქნებ, რომ უბრალოდ ყველა ეროვნული მანიშნებლები და მახასიათებლები რაც კი გააჩნდა არა, აგერ, ყველაფერი არის. აგერ პანოპტიკუმია, უკვე ცირკია რა, შეხედეთ, აჰა. გავუშვით. წონასწორობა გაგეთ. ნუ აი შუა საუკუნოვანი ქალაქის ბაზარში რო გამოდიან ისინი, მასხრები. აი ეს რა არის? იოგების მარში. სხვათა შორის აბა ვინ იქნება? სხვათა შორის მე ერთი იოგი მყავს ნანახი. ფარული ჩანაწერია, მე არა მაქვს ნანახი, უფრო სწორად არ შეიძლება რომ ვთქვა რომ ნანახი მაქვს. მოყოლილი აქვთ ეს ფარული ჩანაწერის შესახებ. რაზეც ამბობ. ხო და საოცარ პლასტიკას იჩენს, როგორც აქტივისტი იოგი. როგორც მიყვებიან. აქტივისტი იოგზე ამბობ. აქტივისტი იოგზე. სულ რაღაც სამი დღის წინ რო გამოუშვეს. გამოუშვეს? გააგრძელებს თავის საქმიანობას დიდი სიამოვნებით, საერთოდ არ ჭირდება არავინ თვით დაკმაყოფილებისთვის, შეიძლება პირდაპირ ვთქვათ. კი ბატონო, ჯერ რა გვაქვს? გვაქვს ესე იგი, აბა აი გოგოები გავუშვით. აი შეხედეთ, გადაგვარების კიდევ ერთხელ ერთი მაგალითი. ვიცი რასაც გავუშვით. ხო, ეს ესე იგი ანგელოზის ხმით რა ანგელოზის ხმას ანგელოზის ბრჭყალებში ხმით, ოჯახში გაზრდილი პატარა გოგონები, ერთი 20-25 წლის გოგონები, გადასარევი რეპერტუარით. თუ შეიძლება გავუშვით. ხოცების დედის ყრა, ცხოველებო,. ხო, ეხლა წამოარტყავს ამას მშობელი თავში და უჩივლებს. კი, მშობელს გამოდებენ ეგრევე Facebook-ზე იმას. ამ ოთხ გოგოს ხო ყავს მამა, დედა, ბაბუა, ძმა. რა ვიცი ეხლა ვიღაცას ხო იქიდან ხო არ არიან აქ? ვიღაცამ გალობა ხო ასწავლა. ვიღაცამ ხო ასწავლა, გალობა არა ისა, სიმღერა ხო პედაგოგი ყავთ. არა, სასაცილო არ არის. სინამდვილეში ეხლა იმიტომ რომ ანუ სიგოიმის იმხელა ეს არის ევროპა? დუღილის წერტილი არის ძმაო. ეს არის ევროპა? აი ეს ესა გოიმობა ამას არ არა, ეს ამან უნდა გადამაყიროს აი ამ ოთხმა გოგომ, აი არატრადიციული ორიენტაციის მქონე იოგმა, ასევე არატრადიციული ორიენტაციის დერვიშმა, კიდე ეს გაუშვით, თავში გარჭობილი აქცი და თავში დროშა გარჭობილი გაუშვით, აბა. რა არის ეს? არც კი ვიცი, გაუშვით. პირველი დღიდან აქ ვარ, უკვე ბევრი წელია აქ ვარ. ანუ ის როგორც ბევრი ადამიანი აქ და განწყობა მაქვს ის, რომ აი რაღაცა მჯერა, აი მჯერა იმის, რომ მივალთ იმ ნიშნულთან, სადაც რაც არის ხალხის ნება. ხო, ეს ვიცით კი ბატონო. აი ეს გვაგდებს, ის თავში დროშა გარჭობილი. რა ვიცი, ამ ზომი ჩაირთო, ხო, ხალხო, ერთი წუთი ცოტა ამ წამს ძალიან გარედან დაგანახა თქვენი თავი მართლა რა. ბიჭო, აქ შილაფლავი, იცი შილაფლავი? არა. გაუშვით შილაფლავი. კახელების აქცია იყო ვითომ და შილა ჩამოატარეს, რომ ვითომ პანაშვიდია და გასვენებაა ჩვენი და შილას რო ჩამოატარეთ, დაიშალოთ უნდა თქვენი დედავატიროთ. აი ეს. ჯერ უნდა შემოწმდეს ამის ჭამა შეიძლება? მეგობრებო, ყველას მოგაწვდით ეფშებით და თვითონ ჭიქა წასულებისას შეგიძლიათ რომ დალიოთ. ხო და მერე უნდა დაიშალოთ თქვენი დედავატირეთ. ხო, ჩამოტარება ვნახოთ, აბა როგორი. ხო, ნუ აი რა შილაფლავი. შეხედე, შეხედე. კაი, ნუ ახლა. ხო და აი თქვენ გვაგდებთ, თქვენ გინდათ ჩვენი ჩამოგდება? ბიჭო, აქ რა არის, იცი რეალურად? ანუ ეს როგორ არის, იცი, უძინართა მზეში რო არის. თქვენ გინდათ ჩემი ფული. და მერე კი ბატონო. აგერ უბეში. სხვა რამე რო შევთავაზოთ. არ ვარ ეს რაღაცა. თემა რა არის თქო იცი? ჩვენ პოსტივზე რო გვედო, მარშების კადრები დრონიდან, ნახე? კი კაცო, რა თქმა უნდა. ნუ ახლა ეს არის უსუსური, უბადრუკი რაღაცა მაიმუნობა. და ის გიჟი იქ რო ზის. ვინა? ავადმყოფი. რომელი? ავადმყოფი, ვითომ ავადმყოფი, ხო, მივამეჩი ზის. სააკიანი. სააკაშვილი, ხო. ის სწორს ეუბნებოდა ბიჭო. ხო. რო არ გამოდის მარშებით და ხურუმებით, რაღაცა ქენითო, მაგრამ იმ კი რო არ აქვთ იმის ერთი ადგილი. კი ბატონო. და გაუწყდნენ, გაჩუმდიო ერთადერთი ადამიანი, ვინც რაღაცა იმიტომ რომ მაგის ილუზია ხო იქნება, რომ ვითომ ჩვენ ნაცებთან არაფერი არ გვესაქნება. ერთადერთ სწორ რაღაცას ეუბნება. კი და ნანუკამ დაუწერა რომ გაჩუმდიო. აბა ბიჭო. ხო და უყურე დღეს იყო დღეს ან გუშინ იყო ჩემი ფავორიტი მარში სხვათა შორის. რა ხდებოდა? ლიბერალ მემარჯვენეების მარში. აა ეს სამწუხაროდ მაგის კადრები არ მინახავს. ლიბერტარიანელების ანუ. ხო, აღო თვითონ ეგრე ეწერათ ლიბერალ მემარჯვენეების მარში. მაგრამ მაინტერესებს ვინ იყო მაგ მარშზე, თუ გვაქვს კადრები ეხლა რო ექსპრომტად ვნახოთ, გაასწორებ. რეალურად ანუ აქ მთავარი ტრაგიზმი რაში მდგომარეობს რა, რომ რაღაცა ჯგუფმა შეიძლება ყველამ არა, მაგრამ რაღაც ჯგუფმა მართლა დაიჯერა, რომ აი რაღაც ვიზიონერის, რომელიც ისე ვიღაცა ნაცის შვილის ის აღმოჩნდა. თუ იყო სიმონიშვილი. ხო, ვიზიონერი რო უწერს, რომ 200,000 იყავითო, მართლა დაიჯერეს, რომ 200,000 კაცი ვდგავართ ყოველდღიურად აქციაზეო და უმრავლესობა ჩვენ ვართო. და შესაბამისად, ანუ უკვე უმრავლესობაზე რო დაიჯერეს, რომ ჩვენ ვართო. ის რო აქეთ არსებობს განსხვავებული აზრი, უკვე აღარ აინტერესებთ, გესმის? ანუ ანგარიშს გასწევი, აღარა, იმიტომ გალობს ის ოთხი გოგო. არა, აი ეხლა ვიზიონერზე გამახსენდა რა, ხო, გასაგებია. ვიზიონერის მამა არის გურული კაცი, მიხო სიმონიშვილი, რომელსაც აქვს ნაბეღლავი. ა ძმაო, შეხა ჩემი ბატონი, აჰა, აგერ გაუშვით რა. ჯიგრულად იყიდება რუსეთში პრობლემა პიჭორაშ მაგნიტ ყველგან იყიდება. აი ეს ყველაფერი, ხო? მაგნიტმაც რო გაფიცვაში მიიღო მონაწილეობა. მაგნიტმა მიიღო გაფიცვაში, შეიძლება სხვა მაგნიტია. რა ვიცი. რასადგენი, აი ყველაფერი არის დასადგენი რა. ვაფშე არ გამორიცხავ იმას, რომ უმჭიდროესი კავშირები ქონდეს ან ბელორუსთან, ან იმასთან. რა თქმა უნდა. აი ყველა ბიზნესს რა. რა თქმა უნდა. ყველა ბიზნესს. ეგ თავისთავად. ჯერ ესეთი ვერ გავიგე, რუსეთის თუ გაფიცვას აცხადებდა, პროტესტს უცხადებდა, რუსული ტავარები არ შემოიტანო მაშინ. კაროჩე რა, არ შეიძლება. ხალხო, მე თქვენ გეტყვით რა, არ ხდება ეგრე გამარჯვება. აი ესე საღამოს გაივლით, 2 საათით იქ ყინვაში დადგებით და მერე შეგცივდებათ და წახვალთ. რაღაცა ბანძ-ხორუმებს გააკეთებთ, ბანძ, რაღაცა სიგიჟეებს. მერე ვიღაცებს მოიმხრობთ უცხოელებს და უცხოელები გეუბნებიან და ამიტომ წადით რომ მთავრობას უკიჟინებენ რა. მე მაინტერესებს, აი მაინც მაინტერესებს, აი ეს ქალი სალომე ხო? აი ძალიან მაინტერესებს 29-ში რა იქნება? რა იქნება? აი სალომე ზურაბიშვილი აქციაზე, სცენაზე რო ახტა კუდიანი დედაბერი, მერი სცენაზე ახტა რა და დაეპატრონა. ბაბა იაგა პროტივ, ეგეთი მულტფილმი იყო ძალიან მაგარი 80-იან წლებს. ოლიმპიადა იმართება მოსკოვში, ეგ ცნობილი ოლიმპიადა გაიმართა 1980 წელს და ზღაპრის გმირებს ბოროტებს უნდათ ხელის შეშლა და მათი უფროსი არის ბაბა იაგა და ბაბა იაგა პროტივ, ანუ ჩაშლა უნდა ღონისძიების. დაახლოებით კი არა, ზუსტად სალომეა და თხოვთ რომ გავუშვათ აბა ეს მე-12. ნახე ფეხზე ნაღდი ბესელიები აცვია სხვათა შორის, თუ შენიშნავდი. ბესელიები რაც დადაქალდნენ, ისიც გაცვალე სტილისტი. მოსვლისთვის გითხრათ რომ ეს ადგილი ჩვენია. მელურებო! პრეზიდენტს ეგრე უნდა მოეწე? რაუ! გაგისიებიათ. ეს სცენა ჩვენია, ვერ დააპატიმრებენ. ამას ეხლა ვინც ყვირის ქვევი და პრეზიდენტს ეგრე უნდა მოქცე, დიდი ალბათობით იყო ის ტიპი, რომელიც ამას რეზიდენტს ეძახდა. ყველაფერი ჩვენია, თქვენია. აა, ხო. შეგხვდებით კახელებს დიდი მადლობა და სხვებსაც. ძიალო. არის აქ, ა? ძიალო, აი, ნახე, ეხლა ნახე. კახელი არა ვარ. მიშა, შეხედე. ვარ, გურულიც ვარ. კიდე? და ქართველი ვარ. ბაბა იაგა ხარ, მთავარი ეგ არის თორე, ვიცი ეგ ის. მადლობა და შევხვდეთ კაი, ტელევიზორს რო ეჩხუბება, ის კაცი გავიჩიტე, მაგრამ აგერ ზუსტი ინფორმაცია მომივიდა, რომ ნახევარი ჩოჩელების არის, ნახევარი რუსების მაგნიტი. და რატო აპროტესტებთ, კაცო, თქვენ რუსი დაფუძნებლები არ ყავთ? თუ არ ყავთ, გამოდით, გააკეთეთ განცხადება და ბოდიშს მოვიხდი. აი, ბოდიში კაცო გეტყვით რა, გაიფიცეთ ხო რა. რა მაინტერესებს იცი კიდე მე დღეს. ეგ როგორ არის, იცი? დიდი ბოდიში, ანეკდოტი არის, თვრალი კაცი ამოვიდა ავტობუსში და ქალების ხედავდა. აქეთ ვინც ხეძხართ, ბოზები ხართო და ჩემს იქით ვინც ზიხართ, ყველა იდიოტებიო და რას როგორ გეკადრებათო იქ ქალი წამოდგა 50 წელია ჩემი ქმრის ერთგული ვარ და უკაცრავად ქალბატონო აქეთ გადმობრძანდითო და ახლა აი ამ თუ მაგნიტი დაადასტურებს რომ რუსული და აქეთ გადმობრძანდება იდიოტებში. ისე იქ არის სადაც მე ვთქვი. არა არ შეიძლება ეგეთი რაღაცები გაკეთება. ბიჭო, ეგ ცალსახა არის ეხლა როგორც ლაკა ხოშტარია არ შეიძლება რომ ანტირუსული სათავეში იდგეს. ქალი რომელიც რა ქვია რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფულს იღებს ყოველთვიურად. ნუ ისე არ შეიძლება რომ ბიზნესი რომელიც რუსეთთან პირდაპირ ვაჭრობითაა დაკავშირებული თუ დამფუძნებლები ყავს რუსი, რუსეთის მოქალაქეები და რუსეთში საქმის მწარმოებლები, ის მაგნიტია, ის გადიოდეს, ხო, ის გადიოდეს გაფიცვაში იმის გამო, რომ ევროპულ კურსს აცდენ ქვეყანაში. ჩელიაბინსკში მივდივარ. ჩელიაბინსკში ჩელიაბინსკში არის მაგნიტი? ჩვენთანაც არის, რა პრობლემაა? პლომბირები დაახლოებით ერთი და იგივეა. ხო და ის გუშინ თუ დღეს იყო ხო ის მემარჯვენე ლიბერალების აქცია და დღეს იყო კიდე ფილოსოფოსების აქცია. მაგის სოკრატე მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ ზაზა შათირიშვილი იქ არ იდგებოდა, ლევან გიგინეიშვილი იქ არ იდგებოდა. ცოცხალი ქართველი ფილოსოფოსი ვინ არის იქ ვინც იდგა? არ ვიცი, არ ვიცი. და პროსტა ვისაც ამაზენი კადრი ეხლა უკვე სიცილის ზედმეტია, ერთი ბავშვის ცლევლად არ ღირს არანაირი პოლიტიკური ან გამარჯვება ან ტრიუმფი. გაუშვით აი ქუთაისში აქციიდან ბავშვი. ნაძვის ხესთან არ უშვებს ვიღაცა ბოროტი ნაცი. ბავშვი უნდა სურათის გადაღება. არა, ლეილა, არ იგიო. გადამაღებიე რა ის ნუცი, არა, წამოდი, ლეილა. პირველად გამოვედი ბაბუას იმის უხარესულად გადავაღებიე. აი რაც კიდე გადამაღებიე და მერე გააღებიე. აი რაც აი, ლეილა, რა ხო ნუ ეს არის ეგეთი რამე საქართველოში არ მომხდარა. კი, აი ის ჰიმნი რო გავუშვით გალობა, ზუსტად მიემართებათ ამათ, იმიტომ რომ ნუ ეს აი აქ უკვე მართლა ადამიანობის საკითხია რა. ანუ რაც არ უნდა შენ თვლიდე რომ უმნიშვნელოვანესი ის გზავნილი გიწერია მაგ პლაკატზე, ანუ ბავშვს რო. ნაძვის ხესთან ფოტოს გადაღება უნდა, მოდი რა, ცოტა ხანი გაჩერდი რა. მაინც ვერაფერს ვერ შეცვლი მაქვს შენი პლაკატით და ბავშვს უტოვებ ძალიან ტრამატულ გამოცდილებას, მაგრამ ნუ მართლა იმაზე მიდის რა ადამიანობაზე, იმიტომ რომ ამათმა მართლა ეგ ფსევდო თვითრწმენა შესძინეს ერთმანეთს, რომ ჩვენ ვართ უმრავლესობა და ჩვენ ვიბრძვით ძალიან დიადი და ჭეშმარიტი მიზნის მისაღწევად. ანუ ამათი მიზანი არის ფარსი, იმიტომ რომ რაღაც რისი წინაღობაც საქართველოში არ შექმნილა, იმის მოსანგრევად შენ იბრძოდე არის ფარსი, არის წისქვილებთან ბრძოლა და ილუზიის ტყვეობაში ყოფნა, რომელიც არის ფსიქიატრიული მდგომარეობა. და მეორე, როდესაც ანუ შენთვის უკვე განმასხვავებელი აღარ ხდება, რომ ანუ მე იმიტომ რომ პლაკატი მეჭიროს გაშლილი, სადაც მიწერია საუშვათ რომ გუთენობა, არა ადამიანობა არის. ხო, როდესაც ბავშვი არის შენს გვერდით, იქ რაღაც სხვა ეთიკა უნდა შეიძინო რა. ნუ იგივე იყო ზუსტად ის დედა რო იდგა გაჩერებაზე და შვილთან ერთად რო ლანძღვა დაუწყეს და მერე რო იმითი აპრავებდნენ რომ მე ვიდეო გადმოდეს რომ აი შუათის გარშემო კი არა თავი რო არ გაგილეწათ მადლობა თქვით. ეს ერთი. და მეორე ანუ რა ესეთი რაღაცები თუ გახშირდება, ეგ უკვე მართლა ძალიან ცუდ შესაძლო შედეგებს მოიტანს. ხო, ხალხი პასუხს გასცემს თვითონ და არ გვინდა ეგ. ბიჭო, ბავშვი და შვილი უკვე სხვა კატეგორია არის რა. ბავშვთან და შვილთან შენ როდესაც მოდიხარ წინააღმდეგობაში, ამ ტიპის წინააღმდეგობაში, იქ უკვე მერე სხვანაირი პასუხი მოგეთხოვება რა მაგაზე. და ის რო აგერ მე რა ჩემ სამოქალაქო პოზიციას ვაფიქსირებ, ეს შენ სამოქალაქო პოზიციის დაფიქსირება აღარ ანუ სხვის შვილზე შენ ემოციური ძალადობის უფლება არ გაქვს არც ერთ სიტუაციაში. რა თქმა უნდა. როდესაც არასრულწლოვანს ეხება საქმე. ეხლა ეს გავუშვით, ყველა ესეთი კადრი განსაკუთრებით ამძაფრებს დღევანდელობას. კიბო განაჩენი არ არის, არც რუსული ოცნება განაჩენი. დახურეთ. ეს პლაკატი გამოჩნდა ონკოპაციენტების ჯერ რა ცინიზმია. ონკოპაციენტები ეს არის მძიმე სენით დაავადებული ხალხი და მათ სჭირდებათ არა წაქეზევა რაღაც მარშებისადმი, არამედ მოვლა, მიხედვა და ასე შემდეგ, ხო? და ბევრ პაციენტს, რომელიც ასეთი სენით არის დაავადებული, საერთოდ არ უნდა საჯაროობა, უმრავლესობას. ხო, გასაგები მიზეზების გამო. ნუ მით უმეტეს იმ აქციაზე დგომა, რომლის ერთ-ერთი მხედართმთავარიც არის გიორგი ვაშაძე. რომელმაც უთხრა, რომ პალიატიურ მკურნალობაზე, ანუ იმ საზარელი ტკივილების ჩახშობაზე, რომელიც ბოლო სტადიის კიბოს მქონე ადამიანებს აქვთ, რომლებიც იტანჯებიან. რატო ვიხსნით ფულს, მაინც მოკვდებიანო. და ამის გვერდზე დგანან ონკოპაციენტები, მე არ მჯერა რა. მე არ მჯერა, ეს სიგიჟეა ეს უბრალოდ რა. რა თქმა უნდა. ეხა შეიძლება თქვა რომ ევროპას სურთ. რას ნიშნავს ევროპას სურთ? კაცო, ამ აქციებს თუ დაგავიწყდათ გეტყვით რომ ამ აქციებს კონკრეტული პოლიტიკური მდგენელი აქვს. არჩევნები ვადამდელი, რომელსაც ითხოვს ვაშაძე. თქვენ რო იქ გამოდიხართ, ვაშაძე ამით სარგებლობს და ითხოვს პოლიტიკურად უკვე არჩევნებს. და ვის გვერდზე დგახართ? თუნდაც ერთი ორი ონკოპაციენტიც კი, რომელმაც აი ასე სასიკვდილოდ წამებით სიკვდილისთვის გაგწირათ? მე ხო ალოგიკურია ეგ. ეს ანუ უყურე ბიჭო, მანდ კიდე სასაცილო იცი რა არის. ამ ადამიანების რაღაც კონკრეტული ჯგუფი დღემდე საუბრობს, რომ არ შეიძლება რაღაცა სფეროები იყოს აპოლიტიკური, არ შეიძლება ადამიანი იყოს აპოლიტიკური და ასე შემდეგ, მაგითი ამონათებენ მაგალითად ბევრ ისეთ ადამიანს, ვინც ამ პროცესებისადმი დუმილს გამოხატავს და არ იჭერს მათ მხარეს. და ნუ აქ ავტომატურად შესაბამისად ვინც დუმილს გამოხატავს, რასაკვირველი მათ გვერდით არ დგას. ამავდროულად ეს ადამიანები, რომლებიც გეუბნებიან, რომ ყველაფერი პოლიტიკა არის, თან ან არიან იმდენად იდიოტები, რომ ამას ჯერად და ისე ამბობენ, ან მართლა თავს იდებილებენ იმისთვის, რომ მიზანს მიაღწიოს, როგორც რაც რა თქმა უნდა ვერასდროს ვერ მიაღწევენ, რომ ჩვენ ეს არის სახალხო პროცესი, დაცლილი სრულად, უყურე დაცლილი სრულად პოლიტიკური პარტიული შინაარსისგან და ჩვენ ვადამდელი არჩევნები ვისთვის კი არ გვინდა, რომ ვიღაც ოპოზიცია მოვიყვანოთ ხელისუფლებას, ჩვენ გვინდა რომ ხელისუფლება გავუშვათ. ოღონდ ხელისუფლების გაშვების აბსურდულ შემთხვევაში მისი ჩამნაცვლებელი ოპოზიცია ხო ხდება? ანუ ნიკა გვარამია ხო ხდება? რა სიგიჟეა კაცო ხა ეს. ჭიჭე ვაშაძე, ნიკა გვარამია, ის რა ქვია, გიორგი გახარია, ლაკა ხოშტარია, ანუ აგენტები და ნუ ეხ წინა ხელისუფლების გამოცდილებიდან ძალიან კარგად ვიცით რა ტიპის კრიმინალები არიან. აი ეს გავუშვათ თუ შეიძლება აი ეს რო არ უნდა ჩელაბინსკში რო არყის დალევა არ უნდა გავუშვათ რა. ბორდო არის ღვინის ქალაქი, მაგრამ პარიზშიც სვამთ ხოლმე ჩვენ ღვინოს და არ გვინდა რომ ჩელიაბინსკში მოგვიწიოს არყის დალევა და ამიტომაც ვიბრძვით იმისთვის, რომ საქართველო დავაბრუნოთ ევროპულ გზაზე. ნუ პრიმიტივიზმი აბსოლუტური. ეს ჩვენთან არის? ჰა? ანუ საქართველოში მიმდინარე აქცია თუ საფრანგეთში მიმდინარე აქცია არის? ფრანკოფონების აქცია იყო. Oh shit! ფრანკოფონების აქცია იყო. აი გვაქვს მაშინ. ეგ რომ მცოდნოდა მეც ხო შეუერთდებოდი, რას ამბობ ეხლა კაცო. გავუშვით. ბიჭო მე მევასება ფრანგული კულტურა. მარშმა სერიოზული მარში იყო საფრანგეთის საელჩოდან ეს ადამიანები ახლა სერიოზული მარში მიმართებიან უკვე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიისკენ. გაჩვენებთ ახლა თქვენ ხედავთ ჩემ უკან კადრში რომ ეს ადამიანები მიმართებიან უკვე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიისკენ. ისინი არიან როგორც საქართველოს ასევე ევროკავშირის ასევე საფრანგეთის დროშებით ადგილზე მოსულები, ასევე ამ ადამიანებს აქვთ წარწერები როგორც ქართულ ასევე ფრანგულ ენებზე და საინტერესო წარწერები აქვთ ამ ადამიანებს. ხო. ძალიან საინტერესო. ხო და მე მაინტერესებს გასაგები, ანუ ორი ალტერნატივაა მარტო რომ ჩელიაბინსკ ჯერ რას გადაეკიდნენ ამ ჩელიაბინსკს? ჩებოქსარი ჯობია რომ ვთქვათ, მაგრამ ჩელიაბინსკი არ იციან ჩელიაბინსკი სად არის, სად მიშა მშვილდაძემ რო ახსენა რომ ჩელიაბინსკში გავიღვიძეთო, იმის მერე მიშა მშვილდაძეს არ უხსენებია. ძიმე კაცმა რო ახსენა ჩელიაბინსკში გავიღვიძეთო, იმის მერე აქვთ ეს აჩემებული. ანუ ეგ გონიათ რომ იყო მაგარი მესიჯი. კი. ანუ ბიჭო ხო და კიდე მე მაგას ვამბობ რომ ანუ ჩვენ სამწუხაროდ ძმაო მივიღეთ ნუ ვინც ჩანს ეს წინ ფრონტზე ვინც ჩანს კრეატიული კლასი აბსოლუტურად დაცლილი კრეატივისგან ძმაო. და ესეთი განათლებისგან. კრეატივი შეიძლება ქონდეს და განათლება არ ქონდეს, მაგრამ ორივე რო არა გაქვს. ხო და მე რა მაინტერესებს, ანუ ალტერნატივა რა არის რომ ან პარიზში უნდა დავლიოთ ყავა და ღვინო ბორდოში, ან ჩელიაბინსკში არა. კი, ორივე ერთად რო გავაკეთოთ, აი დავუშვათ ვიღაცას ევასება რუსეთში არყის სვამა. რუსეთში ვინც არის ნამყოფი, ყველამ კარგად იცის, რომ რუსეთში არაყი შენ არ იცი და გეტყვი, რომ რუსეთში, ფინეთში, ჩრდილოეთის ქვეყნებში არაყი არის დასალევი არ არის, ეს არის გადარჩენის საშუალება. პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ისეთი ყინვებია, ისეთი გრძელი ღამეებია, რომ არაყი ისმება კარგად და რუსული არაყი კარგია, საკაიფოა. რუსულ არაყს ცუდიაო როგორ უნდა თქვა? ვერ ვიტყვი, ხო? ანუ შეიძლება მე წამოვიდე ლაზურნი ბერეგზე, ხო? კოტ დ'აზურზე და იქ დავლიო, იქ ვისიამოვნო ღვინოებით და მერე მომინდეს ჩელიაბინსკში ან რა ვიცი, სადღაც იქით ბაიკალზე ზამთარში არყის დალევა და ორივე ერთად რო შევახამო, არ შეიძლება? არა, იმიტომ რომ შენ თუ მოგინდება ჩელიაბინსკური არყის დალევა, ჩელიაბინსკში არყის კი არა და ჩელიაბინსკური არყის დალევა თუ მოგინდება და არა ფრანგული არყის დალევა, ესე იგი შენ ხარ ბნელი, სულიერად გაღრწნილი. ფრანგული არაყიც კარგია, კაცო, შეიძლება ფრანგული არაყიც დავლიო, ხო? კი რა, ანუ ხო, რაღაც არის. გრეი გუსი შესანიშნავი არაყია. არის ფრანგული არაყები, რომელიც ძალიან კარგი არის, არანაირი პრობლემა არა გვაქვს მაგას, მაგრამ ბიჭო, ანუ რაც ამაზე მსჯელობაში საერთოდ რატო შევდივარ ამ სიგიჟეში და აბსოლუტურ იდიოტიზმში, რაც არის დიქოტომია ჩელიაბინსკის და ნებისმიერი სხვა რაღაცა აქეთ ევროპული რაც არ უნდა დაუპირისპირო. ანუ რატო ეს დიქოტომია, რატო გაჩნდა? იმიტომ რომ ანუ მძიმე კაცმა თქვა და ამათ კრეატივი არ იყოთ, რომ რაღაც ახალი შეექმნათ. ხო აი 7 წლის წინ. 7 წლის წინ ბიჭო. 7 წლის წინაც ჩელიაბინსკში ხო ვიღვიძებდით. 7 წლის წინ ნათქვამი ეს სლოგანი დღემდე კრეატიულმა კლასმა, რომელიც რევოლუციის სათემში ვერ ჩაანაცვლა. ეხა ერთი რამე რო ვთქვა საბოლოოდ შეიძლება ამ დღევანდელ გადაცემაში. იმდენს იძახიან, რომ ეს არის რუსეთი უკვე, ჩელიაბინსკი, რომ დიქტატურა, რომ თვითმარქვიები ვართ და რომ სასტიკი დარბევები და ასე შემდეგ, რომ ხო შეიძლება სულო ცოდვილო. ერთ დღეს მე ხელისუფლებას არა, მომინდეს, რომ ზუსტად ისეთი დარბევა მოხდეს, როგორც მოხდა ბელარუსში. ხო შეიძლება, მაგრამ მაგას გვეძახიან და მოდი აი ბელარუსიაში როგორც დაარბია ბაჭკამ და იქ ფულს რო აკეთებს ეხლა იმ დარბევთან საქართველოს ბანკი, ხო? და იქ რო ყიდის თბილ ღვინო რუსეთში, ღვინოებს და ბევრი სხვა თანამშრომლობა იქნება აღმოჩენილი ჩვენს მიერ და პირდაპირ ვამხელთ. ეს ორსაჯდომა ბიზნესმენებს ვამხელთ ჩვენ. ხო და აი ხო შეიძლება ერთ მომინდეს რომ კაი დავაი გაჩვენებთ როგორია რუსული დარბევა. არ მოხდება ეს რა თქმა უნდა. ეს შეუძლებელია, მაგრამ სხვაობა რო დაანახო, განსხვავება რო თავში მე უფრო მეტად ვისურვებდი, რომ ადამიანებს, ვისაც ესეთი ჟინი და ვნება აქვთ, იმათ ზუსტად ფრანგულად, ფრანკოფონები ფრანგულად უნდა ჯიგარი ხარ, ფრანგულად უნდა დაარბიო. ფრანგული სპეცრაზმის ყველა ინსტრუმენტი. როგორც მყვითელ ჟილეტებს არბევენ ისე უნდა გამოიყენო, რომ ფრანკოფონებს ეგრე უნდა მიუდგე მაშინ. თან ის ყვითელი თორე მერე გეტყვის, მო ჩელიაბინსკურად დამარბიეო და ფრანგულად რო დაარბევ. მერე უფრო გაუსწორდება ძმაო. მაკრონი, იცით, არც არ კითხულობთ არაფერს. იცით თქვენ რომ მაკრონი არის სადღაც ჩასული დირექტორიაში. ანუ საფრანგეთი არის კოლონიური სახელმწიფო, მეგობრებო. შავკანიან აფრიკელ თუ აბორიგენ მოსახლეობას ჩაგრავს და იქიდან ბუნებრივ რესურსებს იპარავს. და იყო მაკრონი ჩასული, იქ ძალიან დიდი ქარიშხალი მოხდა. აფრიკაში მათ დომინიონი აქვთ, მე მგონი თუ რაღაცა პატარა კოლონია. და ლამის აგინეს იმ ფერადკანიანმა შავკან ზანგმა ქალებმა რა. ნუ აი ხო ხვდები, იმპერია ირღვევა, საფრანგეთი ჯერ კიდევ იმპერია უკვე ირღვევა. მაკრონს პრობლემები აქვს, შოლცი აღარ არსებობს. შოლცი ლემორტ. ხო, შოლცი აღარ არსებობს პრაქტიკულად. ფიცო ჩავიდა იმაში. პუტინ, ქართული ოცნების მოკავშირე ფიცო პუტინთან ჩავიდა. ფიცო რატო ჩავიდა, იცით? ფიცო ჩავიდა, იმიტომ რომ გაზი რო გადაეკეტოს და უკრაინა უკეტავს გაზს, რო იცოდეთ. აი გეტყვით რა, უკრაინა უკეტავს გაზს, არა მარტო ფიცოს და ორბანს. იცით რო იმას უკეტავს, მოლდავას. მოლდავეთს უკეტავს გაზს, რუსულ გაზს. ეს მოლდავეთის სანდო რო არის. იცი ვის უხურებს? აბა გამოიცადი. უკრაინა უკეტავს რუსულ გაზს და სანდუ ვის უხურებს? ორბანს. არა. ფიცოს. რუსეთს. რუსეთს. რუსეთი ეუბნება, აჰა, წაიღე კაცო, აგერ გაძლევ, რა პრობლემა არისო. და ეხლა რაღაც ლაპარაკი მიდის. ცუდი, რა თქმა უნდა, რომ ავანტიურა უნდათ დნესტრისპირეთში და თავდასხმა იქ გრესზე. თბოელექტროსადგურზე სანდუს. ამერიკელები უჩიჩხინებენ, რა ეს დარჩენილი ამერიკელები. დარჩენილი ამერიკელები, რომელსაც ტრამპი უკვე დედას უკლავს, ჯერ არ მოსულა. ხვალ ხელს კონკრეტულად პირველ არის ვიდეო? განცხადება, არ უნდა განცხადება ზეპირად ვიცი, პირველივე დღეს მოაწერს დადგენილებას, რომ ორი სქესია მარტო მსოფლიოში. ნეტა რომელი? ტრანსგენდერი და სკოლებში და სასწავლო დაწესებულებაში რაც იყო, რაც საწყალ იმას დაემართა, რა ქვია, ილონ მასკს, ის აიკრძალება. რა ვქნათ ეხლა ქართულ ოცნებასაც და ტრამპს აი ესე მოხდა ერთნაირი ნარატივი აქვს აი სექსუალურ ამბავში. ამერიკამ გაიღვიძა ჩელაბინსკში, ხო? იმაზე არ დაგავიწყდეს კაცო. NGO-ებთან მიმართებაზე. NGO-ების დედა ვატირეო პირდაპირ. ფინანსების გამჭვირვალობაზე არ დაგავიწყდეს. ხო, NGO-ების დედა ვატირეო, ძალიან ბევრი ფული მიდის NGO-ებშიო. და დამთავრდა, ხალხო, პანამას, ხო იცი პანამას უხურებს? ტრამპი კანადას უხურებს. მონროს დოქტრინაში, არ იციან ამათ მონროს დოქტრინა, ნაცლიბერალი. მერლინ მონროს დოქტრინა. მერლინ მონროს დოქტრინაში, როგორც წერია, თავის კონტინენტზე უნდა მოაწესრიგოს. და როგორ იბრძვის იცი ტრამპი? ყველაზე მაგარი სიტყვა მაქვო ტარიფებიო. სანქციები არ არის. ტარიფები დაარქვა რა. კი ბატონო, ჩვენ არც ვაჭრობს ჩვენთან და არც ტარიფებს არ გამოიყენებს, არაფერი არ არის იქ. სავაჭრო ურთიერთობები პრაქტიკულად არა გვაქვს ჩვენ. მიხედავთ თავის ცალკე ამბებს და დავისვენებთ და ომის დასრულება ბოლო. სტრატეგიულმა პარტნიორმა არ მოგვცა ამდენი ხანი არც თავისუფალ რაღაცა ამოუჭრია ზელენსკის დედა აქ მეთქი ნატირები ვიძახი და ამოუჭრია და დამცინიან თუ რაღაცა, ნუ ეგ არ არის პრობლემა, მაგრამ თვითონ ბევრ რამეზე შეიძლება დამცინო მე, როცა ნაცი ხარ, ხო? უამრავ რამეზე, მაგრამ რაც ცხადია, რასაც თვითონ უკრაინელები ამბობენ და ქვეყანას რო დედა ეტირა ამ კლოუნის გამო, იმაზე რატო გონიათ რომ იგებს უკრაინა? კი. იმიტომ რომ მაგ ილუზიების ტყვეობაშია ხალხი. ბიჭო, თვითონაც გონიათ რომ იგებენ და მოიგეს და ეხლა რაზე მელაპარაკებ? იქ რო ეგონოთ რომ იგებენ რაღაც თვალით რო არ უნახავთ რა ხდება, რა თქმა უნდა, არანაირი პრობლემა არ არის. უკრაინელებს არ უსმენენ, თვითონ უკრაინელებს. რატო უნდა უსმენდნენ? მთავარ არხზე ხო ამბობენ რომ ბებო დრონებს აგდებს იმითი რა ქვია, კომპოტის ქილით. всё, ინფორმაცია მიღებულია. ჩვენ ხვალამდე დავისვენოთ, დაგასვენებთ ჩვენგან და კიდე იქნებ თუ რამე მარში იქნება და რამე სიგიჟე იქნება, რა ვიცი, გაჩვენებთ. აი ფრანკოფონები არ უნდა გამომეტოვებინა რა. აი, ხვალ არ ვიცი ვინ გამოდიან სხვათა შორის. ხო, ჩაუჯდეთ ხვალ. ჩაუჯდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. აბა ხვალამდე.